საქართველოს მელიორაციის სერვისები ახლა უკვე იუსტიციის სახლებში. ახალი სერვისების სარგებლობა დღეიდან 124-ვე ფილიალსა და მობილურ იუსტიციის სახლებში არის შესაძლებელი. მომხმარებელს შესაძლებლობა აქვს მოითხოვოს მათ შორის აბონენტად რეგისტრაცია, დარიცხვის გადამოწმება, პირადი ინფორმაცია ბრუნვის ისტორიიდან და დავალიანების განაწილება. აღნიშნული სერვისები ხელმისაწვდომი იქნება 124-ვე იუსტიციის სახლში და ასევე მობილური იუსტიციის სახლების საშუალებითაც. დღეს პირველი სერვისის გაცემის პროცესს სემეკ-ის თავმჯდომარესთან ერთად დავაკვირდით. ხაზი უნდა გაესვას იმ გარემოებას, რომ იუსტიციის სახლი არის ის დაწესებულება, რომელიც ყოველთვის ზრუნავს ახალი სერვისების დანერგვაზე, ამ სერვისების გამარტივებაზე და ხელმისაწვდომობის ზრდაზე და მომავალშიც, რა თქმა უნდა, მზად არის იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი სერვისი, ბევრად უფრო გამარტივებული წესით შეთავაზოს საქართველოს თითოეულ მოქალაქეს. იუსტიციის სახლთან მჭიდრო თანამშრომლობით კიდევ ერთი ახალი სერვისი დაენერგა, ეს არის მელიორაციის სექტორში განაცხადების ელექტრონულად მიღებასთან დაკავშირებული საკითხები, ასევე გადასახდელი თანხის გადანაწილება, თუ მომხმარებელი არის უკმაყოფილო საჩივარი შეუძლიათ იუსტიციის სახლის ნებისმიერ ფილიალში შეიტანონ და ჩვენ ამდნობა ეს ყველაფერი და განვიხილავთ ოპერატიულ რეჟიმში, ასე რომ მელიორაციის სექტორიც დაემატა და ამ სექტორთან მომხმარებლებსა და კომპანიას შორის ურთიერთობის ნაწილი კიდევ უფრო მეტად გამარტივდება.